ხოთ არ მოგვიგეთ და მოგვახსენოთ რა საკითხზე მოგძალდი ჩვენთან და ისეთ მაგსურთ. მე ვარ ძველი ნიკოლოზ ერში ხემურტაბაღვა, რომელიც სახურობ დღესდღეობით ავჭალის წმინდა გიორგის მონასტერში. 12 აგვისტოს 2013 წლის 12 აგვისტოს ოგონ გამომძიებელი ახაჭუმბაძე დაუკავშირდა ჩემ მეგობარ მურად გაბუნიანს, რომელიც ითხოვდა ჩემი მობილური ტელეფონის ნომერს. ვინაიდან მე სხვადასხვა ჯამიაში მონასტერში ვერ მოხვდა ის მე ჩემთან დაკავშირება, მოგივედ ამიკავშირდა მურად გაბუნიანს მეგობარი, რომელმაც ითხოვა რომ ოგონ გამომძიებელი ახაჭუმბაძეს უნდა ჩემთან შეხვდება. 13 აგვისტოს მე გამოცხადდი ქალაქის პროკურატურაში 11 საათზე, გრის 11 საათზე, სადაც ფოიეში დახვდა პროკურორ გამომძიებელი ქაჭუბაძე, რომელმაც ამიყვანა თავი სამუშაო ოთახში. სამუშაო ოთახში როგორ შევედით, როგორც ჩვენ მოგვიგდა ვაპირი, სვიტონ სხვა გამომძიებლები, დაახლოებით 4 პირი. და ის შემდეგ შედგა ჩვენი საუბარი. რაზე ისაუბრეთ და რას გეუბნებოდეთ? და დაკითხეს თუ არა. ის ითხოვდნენ ჩვენი მიცემას, ჩემი მხრიდან. უშუალოდ ჩვენება შეეხებოდა ალანია, ყაჭავა, აფსიალდა ბიბლიოთეკის საჯარის მოხდის პერიოდს. ჩვენი მიცემის პერიოდში ის ითხოვდნენ ჩემგან ისეთი ფაქტების დადასტურებას, არარსებული ფაქტების დადასტურებას, რომელიც უშუალოდ შეხებოდა ბაჩო ახალაიას, ბაჩო ახალაიას მიმართებოდა, მიზან მიმართულად ბაჩო ახალაიას მიმართებოდა ეს ფაქტები, რომ ბაჩო ახალაიას სუჩვენებით ბაჩო ახალაიასზე მეთქვა რაღაცებიდან. და მედასტურების ფაქტებად ბაჩო ახალაიას დააზიანებდა საქართველოში ისეთი ფაქტების აღწერა. ანუ ისინი ითხოვდნენ სუჩვენების მიცემას ბაჩო ახალაიასთანამდე? ისინი იყვნენ სუჩვენების მიცემას ბაჩო ახალაიას წინააღმდეგ, რაც გამოიხედავდა იმაში, რომ იყო შემთხვევა შეკითხვები, რასაც მე პასუხობდი თქვა, რომ არა, ეს ასე იყო, კონკრეტულად ეს ასე აღმოჩნდა ეს ფაქტები, მაგრამ ვინაიდან შეკითხვა ეხებოდა ბაჩო ახალაიას, ისინი ამ ფაქტებზე ჩერდებოდნენ ამ ჩვენი მიცემის დროს, წელი დროს, 4 კაცი უშუალოდ ამ დროს ახდენდა ჩემზე კაროსელი ტიპის რაღაც შეკითხვების, რაღაც ისეთ ფორმებს, რა ვიცი, ძალიან ზემოქმედები მოთხრები, რაღაც კითხვები და ისეთ დაავადებული კითხვები და ისეთ რაღაცებს ზემოქმედებდნენ. იყო ესეთ ფალკი, რომ მაგათმა გამიყვანეს სხვა ოთახში, როგორც მახსოვს, როგორც მე გავარკვიე შემდეგში, ეს ჩემი აზრი და სხვა იყო რამის ჯგუფის უფროსი, რომელმაც პირდაპირასე მუქარი კითხა, რომ თუ არ მოხერხდებოდა ისეთი ფაქტების დადასტურება, რაც მას აწყობდათ, მოხდებოდა ჩვენი თანამშრომლების ციხის, ყოფილი თანამშრომლების ციხის 7 კაცის დაპატიმრება, მათ შორის ჩემის, და დააკავებდნენ ყველას ერთად. ანუ თუ თქვენ სუჩვენებას არ მიცემდით ბაჩო ახალაიას წინააღმდეგ, დაგენუქნან დაკავებით? დიახ, მე და პირადად თქვენ? მე პირადად და კიდე 7 კაცი, რომელიც მუშაობდნენ ამ პერიოდში ციხეში. სხვა რასახი ამ ისახი შეურაცხყოფას რაღაც გამოგდებულა სხვა არქონია? იყო რაღაც გამძლეთიდან, გამძლეთის მხრიდან ციკული შეხებოდა ხო სამგდელოების, ხო შემგდლობას რო შეხებოდა ისეთი რაღაცები, ან ახან საუბრები, რაც ჩემთვის მიუღებელი იყო. ყველაზე მეტად მიუღებელი იყო, რომ ჩემი დაკითხვა მიმდინარეობდა, თქვა ჩვენ მთელი დღის განმავლობაში დავიწყეთ დილით 11 საათზე, როგორც მე პროკურატურაში და მოვჩი თამის 23 საათზე, 18 საათი ვიყავი ერთ ოთახში, მშიერი, ისე ძალიან. აი, სუჩვენებას ხელი მოაწერეთ? კი, სუჩვენებას მიდო მოაწერეთ ხელი, რომ უკვე 12 საათ განმავლობაში ერთ ოთახში ყოფნა და ეს 5-6 კაცის ზემოქმედება შეკითხვები და ეს იყო ჩემთვის დამღლელი და ფსიქოლოგიურად ძალიან შევიწყნე მომენტში. ერთი მქონდა სულ გასულიყავი ამ შენობიდან ამ ოთახში, რომ სიგურულად დამშვიდებული ყავი და ეს ეწულა, თქვა, გაგაზრებულიყო კიდე რამოდენიმე საათები. ანუ ამ ზეწოლამ განაპირობა ხელის მოწერა თქვენი მხრიდან, ხო? კი. კონკრეტულად მაისი ითხოვდნენ ბაჩო ახალაიას მიმართ, გეთქვათ,
Sucuri. Nu, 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 nu,